Сухан, ткен китхат албат мы усмирит копили бенефициарис монат хроби умдзимес пактабзо койба ахалгазрда ромейс хутмецлис ганалбаши схауробда пансионши амастан эртерти бралдеба эхеба савара удот баушис гардацолебас самартлебру сахамцепоши раундахте бодес дауковнебли ассети типис информациис гасачаровебишемдак. Сам что бы сапирвали удот кватром самартлебру сахамцепоши я сараундахте бодес рацикхтеба. Меоре изган схадеба рачен мовис мене тукве ахла амцочи гамодзиеба онда икос дацхевули, имиторам амазе диди та амазе сашинели ик шеудзлебели раме мохтар ико кедев туэс намдуйлад мохта, маграм мохта туара амис гагебис ерта дарит сашуалеба арис оред гамодзиеба. Тумца мерагац молодинеби армак гамодзиебис мимарт та арфикропро винме рамис гамодзиеба сапиреб, имиторо отхицелия медамчаш табештилеба ром Кеяридзиебен, отхицели яридзиебен, нам сакмеб. Симитором минимум исмаинс онда эткват, конкретоли сакмеби дасрулебулия, аргамойкве тадана шаулис нишнеби, асашемдек дашмдек, маграм, арц маржни, арц марцни, арц зевит, арц куевит, эсари цашигамокитоли сакмеби, эсари вачроба, эклесиасада, хелисуплебашолис реалурат, эсари исмоулен, родесац, Хелисуплебас да Экклесиас ერთმანეთის ჭირდებათ არჩევნების დროს, ისინი აძლიერებენ ერთმანეთს, გამოვა ერთი მეუფე რაღაცა სიტყვის, წამოიძახებს რომ პოლიტიკურ პარტიას შევქმნით, გამოვა მეორე რაღაცა სხვა სიტყვის და ამ იწილო ბიწილოში ადამიანები, ახალგაზრდები, ბავშვები, რა დღეში არიან, არავინ არ იცის სინამდვილეში, სახალხო დამცველებსაც ვერ შედის კონსტიტუციით გარანტირებული მანდატით ვერ სარგებლობს. საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ, ვინ მართავს ამ ქვეყანას? ეკლესია მართავს თუ სახელმწიფოს ხელისუფლება მართავს? Ამაზე უნდა გასცეს პასუხი ხელისუფლება და არა ისე რომ დეპუტატები თავს არიდებენ მიკროფონს ჟურნალისტებს და გარბიან და მიდიან და ამბობენ რომ შესაბამისი კომიტეტი გასცემს პასუხს. Ამაზე მნიშვნელოვანი საქმე არ აქვს დღეს მართველ პარტიას, ამაზე მნიშვნელოვანი საკითხი დღეს არ დგას ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რა ჯოჯოხეთში არიან სინამდვილეში ბავშვები და რა პირობებში უწევთ მათ ცხოვრება. Ეს ხომ არ არის ერთეული შემთხვევები და ეს ხომ არ არის რაღაც ერთი ამბავი. Როდესაც 4 შემთხვევაზე არის გამოძიება დაწყებული, მე ვეძახი არ არის დაწყებული, მაგრამ ნუ 4 შემთხვევაზე ხო ამბობს შინაგან საქმეთა სამინისტრო. Ეს არის 4 შემთხვევა, რომელიც მივიდა უწყებამდე და რამდენი არ არის მისული, ვინიც ის, აი დღეს მოვისმინეთ ინტერვიუები, მანამდეც აი ახალგაზრდის მონაყოლი ვნახეთ, ხომ? Წამება ფაქტიურად, მაგრამ ეს რაღაცა ეს ბრინჯის მარცვლებზე, პურის მარცვლებზე, ხო, რომელი საუკუნეა, საერთოდ წარმოუდგენელი ამბავია. შუა საუკუნეებში დახშის მეთოდებს იყენებდნენ ევროპაში, დაახლოებით ისეთივე ტიპის მეთოდებია, რასაც ახლავისმენთ ჩვენ და აი ეს ხდება, არ ხდება, რა მასშტაბის არის, რამდენი შემთხვევა, ამაზე პასუხი უნდა გასცეს გამოძიება, მაგრამ გამოძიებას ჭირდება პოლიტიკური ნება რომ იყოს გამოძიებული, იმიტომ რომ როცა 4 წელია შენ იძიებ საქმეებს და არც ერთ საქმე არ ყავს ბოლომდე მიყვანილი და ამბობ რომ მტკიცებულებათა ერთობლიობა არ არის გამოვლენილი, ძალიან ძნელია დავიჯეროთ რომ შენ ყველა ის მოქმედება შეასრულო რომელიც უნდა შესრულებულიყო გამოძიების დროს. კი ბატონო სულხან.